სასამართლომ ჯუა ბურჭულაძეს, თავდაცვის ყოფილ მინისტრს, ახლახან მიუსაჯა 10 წელი. ანუ ჯარისკაცების მძარცველს, ხალხის ბიუჯეტის მყლეფავს 10 წლიანი ციხე მიარჭეს. კობახიძე, დინარაძე, კალაძე, გესმით ბიჭებო? თუ გოგოებო? აი ეს გელით თქვენც. ბორიას ბოსელში ყოველთვის ვეღაცას ჩარეცხავენ. როგორც ჩარეცხეს ღარიბაშვილი, ლილუაშვილი, ჯუა ბურჭულაძე და ასე შემდეგ. მათაც ეგონათ, რომ მათზე ერთ გული ბორიას არავინ არ ყავდა და ისინი წფელად ემსახურებოდნენ მას, მაგრამ ბორია სხვანაირად ფიქრობს. ჯერ გაასუქებს დედალს, კვერცხსაც დაადებინებს, რაც შეიძლება და მერე ბოლოს დაკლავს. ასე რომ ესეც თქვენი ბოლოა. გოგოებო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კობახიძე, დინარაძე, კალაძე, შემდეგი თქვენ ხართ სიაში. თან ძალიან მალე. ან დაასწრებთ ბორიას, რომელსაც უკვე გალესილი დანა უჭერია ხელში. ან არა და რა ქვია იმას, ბაჟეში მიგირთმევთ.